Dres parlamentshi interpelatsiis tsesit premier-ministrs mousmenen sakanomdeblo organoshi Irakli Gharibashvili opozitsiam daibara. Deputatebis kitkhvebi mtavrobistvis uke gadagzavnelia. Tsiritadi aktsentebi Bruselis 12 rekomendatsiis shesrulebis chrilshi gaketdeba. Irakli Gharibashvilis parlamentshi 2 tvis tsin elodnen, tumtsa interpelatsiit mitsveuli mtavrobis metauris mousmenis gadadeba premieris khelmtsvanelobit sakartvelos delegatsiis ofitsialuri vizitis gamo mokhda. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის პირველი პირის პოზიცია თუ რა ტემპით და როგორ მიდის ქვეყანაში 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით საქმიანობა. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებს მთავრობა როგორ ხედავს ამ პროცესს, მათ რა გააკეთეს. შეკითხვები გვექნება იმასთან დაკავშირებით თუ როგორ ხედავს ის ასევე იმ კრიტიკული შეფასებების შემდეგ ჩვენს პერსპექტივას კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით. სამთელი მსოფლიო შეთანხმდა, რომ რუსეთი თავის ენერგო რესურსებს, ეკონომიკას იყენებს სამხედრო და ასე ვთქვათ, სტრატეგიული მიზნებისთვის. რატომ ხდება, რომ 2012 წლის შემდეგ ენერგოის უსაფრთხოების კუთხით, სასუსტო უსაფრთხოების კუთხით საქართველო უფრო და უფრო დამოკიდებული გახდა რუსეთზე. Ჩვენ მოვიყვანთ ამის მტკიცებულებებს. Ქართულ მოძრაობამ და წარმოადგინოს არგუმენტები. პრემიერის ინფორმაცია დარწმუნებული ვართ, რომ იქნება ამომწურავი, იქნება კონკრეტულ არგუმენტებზე და ფაქტებზე გამყარებული, ისე როგორც ეს ჩვეული არის ბატონ ირაკლი ღარიბაშვილისთვის და კარგი არის, რომ საზოგადოება კიდევ ერთხელ გაიგებს იმ პროგრესის, იმ კონკრეტული მიმდინარეობის და დინამიკის შესახებ, რომელთაც ეს 12 პუნქტიანი გეგმა სრულდება. რაც შეეხება ქვეყნის დამოკიდებულებას და ქვეყნის დამოკიდებულებას რუსულ ბაზარზე და ქვეყნის ეკონომიკურ დას, ამაზე არაერთს სიტყვა და ამაზე რა თქმა უნდა პრემიერი გააკეთებს თავის შესაბამის შეფასებას, რომ ქვეყნის ეკონომიკური ზრდა დაიწყო კიდევ მაშინ, როდესაც ომი არ იყო უკრაინაში, ეს სავალუტო ფონდსაც აქვს დადასტურებული და ის არ არის ცხადია დამოკიდებული არანაირად რუსულ ბაზართან, ასე ვთქვათ, აქტიურ ურთიერთობაზე. დანარჩენს ყველა კონკრეტულ კითხვაზე ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი სათანადო პასუხებს გაცემს. Dres sakanomdeblo organoshi premier-ministris garda, romelsats deputatebi interpelatsiis tsesit mousmenen, dabarebuli iqo ministrta kabinetis ori tsevri, sagarao sakmeta ministri Ilia Darchiashvili da ganatlebis ministri Mikhail Chkhenkeli. Jamtsalobis mdgomareobidan gamomdinare Ilia Darchiashvili deputatebis tsinashe ver tsarsgeba. Sakanomdeblo organoshi miva Mikhail Chkhenkeli ministri ertiani natsionaluri mozdraobis tsevris Nika Majutadzis initsiativit gadagzavnil shekitkhvebs upasukhebs. Arseulsis საკითხები, რომლებიც მინისტრთან ჩემი და სხვა დეპუტატების მიმოწერა, რომელიც გულისხმობდა სადებატო შეკითხვებს, ასევე სხვადასხვა წერილებს, ოფიციალურ დოკუმენტებს, რომელსაც ჩვენ უძებნა და დისკუსიონ და პასუხებს, ამის შესახებ ჩვენ დამოკმაყოფილებელი პასუხები და მიწერმოწერით ვერ მივიხით. ეს საკითხები შეეხება სრულენოვანი სკოლებისა და სექტორების მოწაფეთა რაოდენობის ზრდას. მეორე საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანია ის უამრავი და 10000-ობით სტატუს შეჩერებული სტუდენტი ქვეყანაში. განათლების მინისტრს, რა თქმა უნდა, წერილობითი სახით უკვე დაბრუნებული აქვს პასუხი. რუსული სექტორი არ დამატებია ქართულ სასწავლო სისტემას. ამ პრობლემას, როდესაც სტუდენტებს გაუძვირდათ საცხოვრებელი ბინები თბილისში, გამომდინარე იმ ტურისტების და ვიზიტორების ნაკადებიდან, ბინების გაძვირება სტუდენტებს ერთად დააწყვებოდა და ამ მიმართულებით მე ვფიქრობ, არის სამსჯელო რა გამოსავალი ვნახოთ და როგორ ვუშველოთ ადამიანებს. ნაციონალურ მოძრაობაში არჩევნებისთვის მზადება გრძელდება პარტიის წევრების ნაწილის განცხადებით. ნიკა მელია ერთ-ერთი გამოკვეთილი ლიდერია. ნაწილი კი არ გამორიცხავს, რომ მოხდეს გადათამაშება და კანდიდატებად. მხოლოდ მელია და ლევან ხაბეიშვილი ვიხილოთ, როგორც თავად განმარტავენ, სამუშაო ჯგუფი აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ არჩევნებმა სამართლიანად და გამჭვირვალედ ჩაიაროს. ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას ჭირდება ისეთი თავმჯდომარე, რომელსაც მკაფიოდ აქვს ჩამოყალიბებული თავისი მიმართებები საგარეო და საშინაო პოლიტიკურ კონტურებთან დაკავშირებით და გამგრძელებელი არის იმ პოლიტიკური ბიოგრაფიის, რაც ჩვენს პარტიას აქვს და ეს გახლავთ ევროპისაკენ სწრაფვა. ამ თვალსაზრისით დღეს წარმოდგენილი კანდიდატურებიდან მე მიმაჩნია, რომ ნიკა მელია არის ყველაზე უფრო შესაფერისი კანდიდატი. თუ საჯაროდ არ დაიწყეს საუბარი იმაზე, თუ რა უნდათ გამოვიდეს ნაციონალურ მოძრაობისგან,
ის პრობლემები რაც აქამდე ქონდათ დარჩებათ იგივე პრობლემებად და ჩვენ ვიხილავთ ისე რაც სტაგნაციაში შესულ ოპოზიციას. თუ ეს პროცესი მთლიანად ასე წავიდა, მაშინ გამოდის რომ არაფერი არ შეცვლილა ახალ მოძრაობაში. Უბრალოდ განტევების ვადს ეძებენ, აქამდე რაც წარუმატებლობა ქონდათ ბოლო წლების მანძილზე, განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წელი, ცდილობენ უბრალოდ ვინმეს გადააბაროთ. ეს შემატკივრო პარტიას რომ გადალახოს ეს ძალიან ძიმე კრიზისი, როდესაც შიდა პარტიული დაპირისპებები და პრობლემები გარეთ გამოდის და საჯარო განხილვის თემა ხდება და ამით სარგებლობს ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობის დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში მისი დასუსტება უკავშირდება მთლიანად ოპოზიციის საკითხსაც და ამას კარგად იყენებს ქართული ოცნება, ამიტომ პირველ რიგში წარმატებას ვუსურებ მათ. რომ ვფიქრობ ამ პარტიას შეიძლება განახლება, სჭირდება ჩემი აზრით პირიქით იმის დამტკიცება, რომ ეს პარტია აღარ არის საშიში პარტია იმ შემთხვევაში, სწორ ხელისუფლებაში მოგრუნდეს. Da, საპირისპირო პროცესს ხედავთ, ის ადამიანები იღებენ ძალაუფლებას ხელში პარტიაში, რომლების რვისი მობრუნებაც ამ ქვეყნისთვის ყველაზე დიდ საფრთხესთან არის დაკავშირებული. Ეს ორი ძირითადი დაჯგუფება, ეს არის გეზერაშვილი მერაბიშვილის დაჯგუფება და ეს არის სმელიას დაჯგუფება. მეტი ფული არის გეზერაშვილი მერაბიშვილის ხარეს და აქედან გამომდინარე, სავარაუდოდ ისინი გამოიმარჯვებენ, შესაბამისად მოსალოცი ამბავია ხაფეიშვილი გახდება ნაცმოძრაობის თავმჯდომარე, რაც იქნება სრული ილუსტრაცია ამ პოლიტიკური პარტიის საბოლოოდ არჩევნებენ საკუთარ სახეს. რაც შეეხება არჩევნებს, ეს არის არა არჩევნები ახალი თავმჯდომარის ასარჩევად, არამედ ეს არის მელიას გადაყენების პროცესი, რომელსაც სათავეში უდგას ოლიგარქი გეზერაშვილი თავისი ოლიგარქიული გავლენებით. Კიდევ ერთი სავარაუდო ფემიციდი თბილისში მოკლული ახალგაზრდა ქალი, პოლიციამ სავარაუდო მკვლელი უკვე დააკავა ეჭვმიტანილი მოკლულის მეგობარი მამაკაცია, გარდაცვლილის მრავლობითი ჭრილობები ცივი იარაღით აქვს მიყენებული. Მხილველები ამბობენ, რომ შემთხვევამდე წყვილს შორის მოხდა ჩხუბი ადგილზე, გვიანობამდე მუშაობდნენ ექსპერტ კრიმინალისტები, გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. ბოლო 24 საათში უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა ოკუპანტების შეტევა ლუგანსკისა და დონეცკის ოლქების 9 დასახლებულ პუნქტთან მოიგერია. სამის შესახებ ნათქვამია უკრაინის გენშტაბის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. უკრაინელი სამხედროების ცნობით, რუსეთის არმიამ ბოლო დღე-ღამეში უკრაინის ტერიტორიაზე 5 საავიაციო და 27 სარაკეტო დარტყმა მოიტანა. ძალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემებიდან კი 50-ჯერ გახსნა ცეცხლი. ისევ და ისევ გაუმეორებ პარტნიორებს, რომ მხოლოდ უკრაინული ცის სრულად დაცვა უზრუნველყოფს უკრაინისა და ევროპის უსაფრთხოებას რუსეთის აგრესიის შემდგომი ესკალაციისგან და ნამდვილად უბიძგებს რუსეთს რეალურად ომის შეწყვეტისკენ, არა იმ პროპაგანდისკენ, რომელიც დღეს კრემლიდან ისმის თითქოს და მოლაპარაკებებისთვის მზად ყოფნის შესახებ, სინამდვილეში კი დროის მოსაგებად და ახალი დარტყმებისათვის ძალის მოსაკრებად, არამედ ნამდვილი მშვიდობისკენ. პოლონეთის პრეზიდენტი სანჯეი დუდას განცხადებით, პოლონეთში რაკეტის ჩამოვარდნის გამოძიებაში უკრაინული მხარის ჩართვა მხოლოდ საერთაშორისო შეთანხმების საფუძველზეა შესაძლებელი. აღნიშნული შესახებ ანჯეი დუდამ უკრაინის საზღვართან ახლოს რაკეტის ჩამოვარდნის ადგილის მონახულებისას განაცხადა. ყველაფერი უნდა მოხდეს შესაბამისი კანონის მიხედვით. თუ უკრაინელს სტუმრებს სურთ პროცედურების ნახვა, მათ შეუძლიათ ეს ნახონ. მაგრამ თუ საქმე ეხება გამოძიებაში მონაწილეობას, ინფორმაციასთან და დოკუმენტებთან ციასთან წვდომას, მაშინ ამას საფუძვლად სჭირდება სპეციფიკური შეთანხმება. სპეციფიკური შეთანხმება საერთაშორისო კანონის სფეროში და საერთაშორისო შეთანხმება. რაკეტები დაეცა უკრაინის ქალაქებში, თითქმის მთელ უკრაინაში და დასავლეთ უკრაინაშიც. ჩვენი საზღვრებიდან არც ისე შორს. ხალხი დაიღუპა, მშვიდობიანი მოქალაქეები. ეს ძალიან რთული სიტუაციაა. ამიტომ არავის უკვირს ემოციები და უკრაინის პრეზიდენტის ემოციებიც. რესპუბლიკელმა კონგრესმენმა მარჯორი ტეილორ გრინმა წარმომადგენელთა პალატაში უკრაინის სამხედრო დახმარების აუდიტის მოთხოვნით რეზოლუცია წარადგინა. ამის შესახებ გამოცემა ჰილი უწყება რეზოლუციას. რესპუბლიკელ სენატორთა ჯგუფი უჭერს მხარს, როგორც ჰილი წერს, ვაშინგტონის მხრიდან უკრაინის სამხედრო მხარდაჭერას, როგორც დემოკრატი, ისე რესპუბლიკელი კონგრესმენების უმეტესობა მხარს უჭერს, თუმცა მარჯორი ტეილორ გრინის რეზოლუცია გამოხატავს იმ რესპუბლიკელთა პოზიციას, რომლებიც მთავრობის ხარჯების ზედამხედველობას მოითხოვენ. კონგრესმა უკვე გამოყო 54 მილიარდი უკრაინის კონფლიქტისთვის და ახლა ჩვენი პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ითხოვს კიდევ 18 მილიარდს. ამერიკელი ხალხი გადასახადების გადამხდელები იმსახურებენ, რომ იცოდნენ სად მიდის მათი ფული და როგორ იხარჯება ეს თანხა. მოდით უბრალოდ ჩამოვთვალოთ. 54 მილიარდიდან 44 მილიარდი არის უკრაინისთვის და სხვა დაზარალებული ქვეყნებისთვის.
Europarlamentan Andrius Kubiliusis ცნობით Europarlamentმა მიაღწია შეთანხმებას რეზოლუციის ტექსტზე, რომლითაც რუსეთი ტერორიზმის მხარდამჭერ სახელმწიფოდ იქნება აღიარებული. Ამის შესახებ ევროდეპუტატი Twitter-ის საკუთარ გვერდზე წერს: Kubiliusis თქმით, Europarlamentში პოლიტიკურ ძალებს შორის ამ საკითხზე შეთანხმება 4-საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ იყო მიღწეული. Hagis სასამართლო მალაიზიური ავიახაზებისთვის მფრინავის ჩამოგდების საქმეზე დამნაშავედ ცნო რუსეთის ორი მოქალაქე და უკრაინის ერთი მოქალაქე სამივე მათგანს და უსწრებლად სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს კერძოდ. Იგორ გირკინი, რუსეთის მოქალაქე, რომელიც 2014 წლის ზაფხულში თვითგამოცხადებული დონეცკის სახალხო რესპუბლიკის ეგრეთ წოდებულ თავდაცვის მინისტრი იყო, რუსეთის სამხედრო დაზვერვის გადამდგარი ოფიცერი სერგეი დუბინსკი, უკრაინის მოქალაქე ლეონიდ ხარჩენკო, რომელიც 2014 წლის ზაფხულში ეგრეთ წოდებული დონეცკის სახალხო რესპუბლიკის სამხედრო დაზვერვის დანაყოფს ხელმძღვანელობდა. Ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის სპიკერი ნენსი პელოსი თანამდებობას ტოვებს. პელოსი მამის შესახებ განცხადება მას შემდეგ გააკეთა, რაც რესპუბლიკურმა პარტიამ კონგრესის ქვედა პალატაში უმრავლესობა მოიპოვა. 82 წლის პელოსი არის პირველი ქალი, რომელიც წარმომადგენელთა პალატის სპიკერი გახდა. ის მუშაობას კონგრესში კალიფორნიის შტატის წარმომადგენლად განაგრძობს. Კონგრესის წარმომადგენელთა პალატაში რესპუბლიკელები ბაიდენის ადმინისტრაციის წინააღმდეგ გამოძიებების და შესაძლო იმპიჩმენტის პროცედურების დაწყებას გეგმავენ. Ამერიკული მედიის ინფორმაციით, კონგრესის ქვედა პალატაში უმრავლესობის მოპოვების შემდეგ რესპუბლიკელების მცირე ჯგუფი ბაიდენის ადმინისტრაციისთვის პრობლემების შექმნას გეგმავს, რაც გულისხმობს გამოძიებების დაწყებას ქვეყნის პრეზიდენტის შვილზე, ჰანტერ ბაიდენზე, COVID-19-ის წარმოშობაზე, ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის პოლიტიზების ბრალ და ამერიკის შეერთებული შტატების ავღანეთიდან გამოსვლის საკითხზე. Საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი ყაზახეთსა და უზბეკეთს ესტუმრა. ბორელი ასტანაში ყაზახეთის პრეზიდენტ ყასიმ ჟომართ ტოყაევს შეხვდა. მოლაპარაკებების შემდეგ ბორელმა განაცხადა, რომ ყაზახეთი ევროკავშირისთვის ცენტრალური აზიის რეგიონში უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორია. Საქართველოს პრეზიდენტმა დიდ ბრიტანეთში სამუშაო ვიზიტისას ბენაზირ ფუტოს მემორიალური ლექციის ფარგლებში სემინარი ჩაატარა. ფუტო 1967 წელს ოქსფორდის კავშირის პრეზიდენტი იყო და ასევე პაკისტანის პირველი ქალი პრემიერ-მინისტრი. მისი სახელობის ლექციების სერია კი 2019 წელს დაფუძნდა. სალომე ზურაბიშვილმა ვიზიტისას ოქსფორდის კავშირის საპატიო სტუმართა წიგნში ჩანაწერი გააკეთა. მოხარული ვარ, რომ მის აღმატებულებას საქართველოს პრეზიდენტს მასპინძლობ ოქსფორდის კავშირში და ზოგადად ოქსფორდში, რათა წელს ბენაზირ ბუტოს მემორიალური ლექციის სერიის ფარგლებში ლექცია წაიკითხოს. ბენაზირ ბუტო 1967 წელს ოქსფორდის კავშირის პრეზიდენტი იყო და ასევე პაკისტანის პირველი ქალი პრემიერ-მინისტრი, სანამ სამწუხაროდ რამდენიმე ათეული წლის წინ მოკლავდნენ. 2019 წელს ჩვენ მის საპატივცემულოდ მემორიალური ლექციის სერია დავაფუძნეთ. მას შემდეგ ლექციები წაკითხული აქვთ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს დეივიდ ქემერონსა და ტერეზა მეის. მისი აღმატებულება იქნება პირველი საერთაშორისო სტუმარი ლექციების სერიაში და ასევე პირველი COVID პანდემიის დაწყებიდან. ჩვენთვის დიდი პატივია მოქმედი პრეზიდენტის ვიზიტი. ჩვენ მსგავსი ვიზიტი რამდენიმე წელია არ გვქონია. შესანიშნავია გვყავდეს საქართველოს წარმომადგენელი, გაერთიანებული სამეფოს და ოქსფორდის ძლიერი მეგობარი სტუმრობდეს ჩვენს კავშირსა და ქალაქს. Მოძრაობა ხალხის ძალა ამერიკის შეერთებული შტატების სენატში გუშინ გაკეთებულ განცხადებებს ეხმაურება, როგორც მოძრაობის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული უცხოეთიდან ინჯეოების დაფინანსების არსებული პრაქტიკა საქართველოს სუვერენიტეტისთვის ბუნებრივ საფრთხეს ქმნის. მათივე განცხადებით არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსება არათუ არავინ უნდა დაგვამადლოს, პირიქით ეს დაფინანსება მკაცრ საკანონმდებლო ჩარჩოებში უნდა მოექცეს. Გუშინ ამერიკის სენატში გამართა დებატები საქართველოს თემაზე, სადაც ნაცმოძრაობასთან მეგობრობით გამორჩეული სენატორები ამერიკული დაფინანსების შეწყვეტით დაგვემუხლდნენ. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ ამერიკული დაფინანსების უდიდესი ნაწილი NGO-ებზე არის მიმართული, რაც ნიშნავს, რომ ეს ფული არა ჩვენს ქვეყანას, არამედ მათივე აგენტურას ხმარდება. ფიქრობთ, ღირსების საქმეა საკუთარი აგენტურის დაფინანსების დამადლების უფლება არავის მივცეთ. მეტიც მიგვაჩნია, რომ უცხოეთიდან NGO-ების დაფინანსების არსებული პრაქტიკა საქართველოს სუვერენიტეტისთვის ბუნებრივ საფრთხეს ქმნის. ამდენად, NGO-ების დაფინანსება არათუ არავინ უნდა დაგვამადლოს, პირიქით, ეს დაფინანსება
finanțăm cătr să cam de blocar și obșiu unde muiecces. Asta dacă obștea bitet chuen, chuen stine de debs. Sau că te sot dăsaluri practici și săbam miset. Uaclois mămalșii mămam zădept. Să cam te parom aliz democratiz. Să cam jos suverenitate să da chelis plabis de nazi globis principe bici săbam miset. Dar imarteba. Sul pasomani să cam te puara. Să cam tu xarot tânăm drobi să cam caroși. Am tine bebma. Suli erversia ganit zădă. Am însu alazem capiu magaliti americi șerthe buriște de bia să dat scuala misisram. Constituția urat alaze didi zădă plabis matare bolipiri. Americi președinte sinem dulesi să cam te pozar martaus. Am astând de mici surgze vera venit cu președinte smagruat vin martaus msopleșu alaze zlir să cam te poz. Chemul americul martelobas rom xedabnen americis damcuz demel mamps Washingtons Jeffersons Hamiltons an Madisons albat mizime depresia daiu plabudat. Uxeși xaruze bici atare bol congresis arceune bzeromlis chedege bici jame bascuireze metxans mamudnen peus agar visa obrat. Analogii ori vitare ba Europa și cedat. Să cam te poz bismuravli subas suverenitate iar să bite dacar guliaus. Chemul samcaroși democratia nicișnams. Agentocratias. Partidul Daner Gili modelism Khadut qalibdeba samtarobo koalitsiebi, romlebshits partiebis umravlesoba utskhovri gavlnis agenturas zarmoadgens. Aset pirobebshi ki samtarobo koalitsia ara erunuri interesebis shesamamisad aramet tavidan bolomde gara interesebis gavlnis khvesh mokmedebs. Amgvari vitareba khonda sakartveloshi 2012 tslebshi, rodesats khelisufleba garedan martuli agenturit iqo dakomplektebuli. Qvela ubedureba adamianebis tsameba da gaupatiureba, biznesis reketi, mediis monopolizeba, rusatistvis territoriebis chabareba da sva. Aramkholod rejimis utskhveli patronebism dumarem khardacherit aramet pirdapir mati kar nakhit khteboda radgan demokratia pseudoliberalebis leksikonshi sinamdulashi agentokratias nishnavs demokratiul ukuslot fasteba nebismeri procesi romelits agentokratiis demokratiis chanatsvlebas ganapirobebs an pirikit rodesats demokratia agentokratiisken ar miqavs სწორედ ამიტომ საუბრობენ ნაცმოძრაობის უცხოელი პატრონები ორწლიან დემოკრატიულ უკუსლაზე. ზუსტად ორი წლის წინ მოხდა ის, რასაც ისინი დღემდე ვერაფრით ეგუებიან. ქართულმა უცნობმა არჩევნები მოიგო და ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლება არ გადააბარა, ანუ დემოკრატია აგენტოკრატიით არ ჩაანაცვლა. აგენტოკრატიის აღდგენა ვერც 19 აპრილის შეთანხმება მოიტანა. შესაბამისად ისინი მუდმივად გააგრძელებენ საუბარს ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ უკუსლოზე, ვიდრე საქართველოში აგენტოკრატიის აღდგენას არ მიაღწევენ. ასევე საინტერესოა, რომ ფსევდოლიბერალების ლექსიკონის მიხედვით სიტყვა დამოუკიდებელი გარედან მართული სინონიმია. მაგალითად, დამოუკიდებელი სასამართლო ნიშნავს გარედან მართულ სასამართლოს, დამოუკიდებელი მედია გარედან მართულ მედიას და ასე შემდეგ. ამ მოდელის მიხედვით სასამართლო უნდა მართონ მათ მიერ მართულმა პარტიებმა, მათ მიერ დაფინანსებულმა NGO-ებმა. ხოლო დამოუკიდებლად მხოლოდ ის მედია შეიძლება მოიხსენიებოდეს, რომელიც უცხოვრი გავლენის აგენტების მიერ იმართება და სახელმწიფოში აგენტოკრატიის დამყარების ან გამყარების საქმეს ემსახურება. ქართული უცნობის ლიდერები ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ საქართველო წინ უსწრებს მოლდოვას ყველა პარამეტრით და ამიტომ მოლდოვას ფონზე საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის არ მინიჭება უსამართლობა იყო. ეს სიმართლეა, თუმცა მთავარ სიმართლეს საზოგადოებას არც ამ შემთხვევაში ეუბნებიან. არის ერთი სიტყვა გადამწყვეტი პარამეტრი, რითაც მოლდოვა წინ უსწრებს საქართველოს. საქართველოსგან განსხვავებით მოლდოვა არის აგენტოკრატია, რის გამოც მას სრულად დაეპატიება დსთ-ს წევრობაც, სამხედრო პოლიტიკური ნეიტრალიტეტიც, დასავლურ სანქციებზე არ მიერთებაც და აღვერ ახსნელი კორუფციას. მოლდოვური აგენტოკრატიისგან განსხვავებით ქართული დემოკრატიის ბამბაც ჩხრიალებს და ამ პირობებში სუვერენულ საქართველოს კანდიდატის სტატუსს ბუნებრივია არავინ მიანიჭებდა. როგორც არაერთხელ აღვნიშნეთ, კანდიდატის სტატუსის თემა ჩვენთვის მოიგონეს, რათა უკრაინისა და მოლდოვისთვის სტატუსი მიანიჭებინათ, საქართველოსთვის კი არა, რაც საქართველოში ხელისუფლების გადატრიალების და აგენტოკრატიის დამყარების მთავარ ინსტრუმენტად იყო მოაზრებული. ამ ყველაფრის გაგზელება ევროპარლამენტის უსამართლო რეზოლუციები, რომლებიც დემოკრატიული ხელისუფლების დასუსტებასა და აგენტურის გამაგრებას ისახავს ერთადერთ მიზნად. ამ რეზოლუციების მთავარი ავტორები არიან ევროპული აგენტოკრატიის წარმომადგენლები: კუბილიუსი, იუკნევიჩიენე, ფონ კრამონი, ფუტიგა და სხვები, რომლებიც თავიდან ბოლომდე მათი და ნაცმოძრაობის საერთო პატრონების კარნახით მოქმედებენ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება დაისვას კითხვა: სჭირდება თუ არა საქართველოს ისეთი ევროპა, სადაც მხოლოდ აგენტოკრატია ფასობს, ხოლო დემოკრატია თავდასხმისა და აგრესიის მთავარი ობიექტია? ჩვენ ვფიქრობთ, რომ გჭირდება, ოღონდ გჭირდება იმ ღირებულებებით, რომლებსაც ევროპა ტრადიციულად ეფუძნებოდა. საქართველომ უნდა განაგრძოს სვლა ევროპისკენ და თავისი წვლილი უნდა შეიტანოს ევროპაში ტრადიციული ღირებულებებისა და მართვის ტრადიციული მოდელის აღდგენაში. ჩვენ ვოცნებობთ ისეთი ევროპული ოჯახის წევრობაზე, როგორადაც ის შუმანმა, მონემ, ადენაუერმა, ჩერჩილმა და ევროკავშირის სხვა დამფუძნებელმა მამებმა შექმნეს. საქართველოს პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური 2022 წლის ევროპული საქმის წარმოების სამუშაო შეხვედრას მასპინძლობს. შეხვედრა თბილისში იმართება და მას ევროპის 26 ქვეყნის პერსონალურ მონაცემთა დაცვის საზედამხედველო ორგანოთა 50-ზე მეტი დელეგატი ესწრება. თანამედროვე მსოფლიოში განსაკუთრებული როლი აქვს საერთაშორისო თანამშრომლობას, ძალისხმევის კონსოლიდაციას, აიმისოთ, რომ რაც შეიძლება მაღალი დონის იყოს, რაც შეიძლება ეფექტიანი იყოს ბრძოლა ნებისმიერი სამართალდარღვევის მიმართ ამ სფეროში. ამიტომ ეს გამოცდილების გაზიარება,
ცოდნის გაზიარება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ ამგვარად იქნება შესაძლებელი ეფექტიანობის ამაღლება ნებისმიერი მიწყობისა, რომელიც პასუხისმგებელია პერსონალურ მონაცემთა დაცვას. Თბილისში გურამიშვილის გამზირზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. Ერთმანეთს ავტობუსი და მსუბუქი ავტომობილები შეეჯახდნენ, დაზიანდა რამდენიმე ავტომობილი. Არსებული ინფორმაციით, ავტობუსის მძღოლი სავარაუდოდ შეუძლოდ გახდა, რის გამოც მართვის კონტროლი დაკარგა. Ei mă zarta, mere ichi zangarice, circulă ca mei, voi spune că e bigarul, ce da, ca mei, o să mă duc pe caraca. Ce chiar e zai zarcon, dar mara mere roi mă zarta, da, ca gas, ciuda druga. Da, e ca mei, o să mă duc pe caraca. Ca e ce trebuie, David Garigi საქმეზე ბრალდებული კარტოგრაფების პროცესზე სასაზღვრო პოლიციის ყოფილი თანამშრომელი ვახტანგ დათუნაშვილი ეკითხება, რომელიც 2006 წლებში დემარკაცია დელიმიტარიზაციის სახელმწიფო კომისიის წევრი იყო. დათუნაშვილმა დაკითხვისას კომისიაში საკუთარ როლზე და ბრალდებულების ფუნქციაზე ისაუბრა. Coordinatebis ageba, rom sazgurs khazi konkretul monakvetse gadis ai aka da ak da shesmomse as vtkat amis dafiksireba im albomebze da rukebze. Amas vinakhortsienets. Tatăna să cumeviți Iveria Horție, Iveri de Natalie și le vărtă ce le văd salțal pe mine. Respirii cu comisii țeuri, da, maciori și cauria ta sexuria ta șuiți lepșiți, este perioada mișnoloanii ar sunt context și romandros, să ne împeuri bună cu adișe tahta, să ca tot o să zi, pentru a gândi cu comisii țeuri, a se vă documentația, să maciori și tahme vom sta album să zi, să zi, să zi, să zi, să vom sta dismuc, să-mi scan marteva, să vă ai comisii roli, comisii spațe, o rebis roli am proces și ta ca să vă trebuie bune brevie, bral de bune bis roli ai am proces și. Mis ce ne bepșe urgere, scamă, cât vole avea să arceti care mă epa, რომელიც ბალდებულთა რაიმე ტიპის სამართალ დარღვევას ან რაიმე ტიპის დანაშაულებრიობაზე მიუთითებს, იმიტომ რომ ესეც ბუნებაში არ ქონია ადგილი და ცხადია მოწმეს ზრუჩვენებას არ იცემდა ამის შესახებ. მეწარმეთეს შესახებ საქართველოს ახალი კანონიდან გამომდინარე ვალდებულებები და სამეწარმეო რეესტრის წარმოებასთან დაკავშირებული პრაქტიკული საკითხები გახდა საქართველოს ბიზნეს ასოციაციისა და იუსტიციის სამინისტროს შეხვედრის მთავარი საკითხი, რომელსაც მინისტრის პირველი მოადგილე თამარ ტყეშელაშვილი და საჯარო რეესტრის დირექტორი დავით დევიძე ესწრებოდნენ. Შემოსულია სრულიად ახალი ნორმები და სარეგისტრაციო მიმართულებით პრაქტიკა სამხრივ დღეს ყალიბდება. ამიტომ სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ხელი შეუწყოს ბიზნესს ამ კანონის ნორმების ჯერონათ აღსრულებაში. ჩვენ ვისაუბრეთ ორი წლის განმავლობაში საწარმოთა ხელახალი რეგისტრაციის აუცილებლობის თაობაზე. გავაცანით მეწარმეების სტატისტიკა და ვთხოვეთ მათ მეტი აქტიურობა, რათა დროულად შესრულდეს კანონის ეს ვალდებულება. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ერთობლივად ბიზნესი, სამინისტრო, ბიზნეს ასოციაცია, კონკრეტულად მეწარმეების შესახებ კანონის ავტორები ერთად ვახდენდეთ და ერთად ვცდილობდეთ იმ პრობლემების კარგად დანახვას, რაც შეიძლება ახალი კანონმდებლობის იმპლემენტაციას მოყვეს, რადგანაც ახალი კანონის შემოსვლას მოყვება ხოლმე არაერთგვაროვანი პრაქტიკა, რამაც შეიძლება გარკვეულწილად შეაფერხოს ბიზნეს ოპერაციები. აი ამ ჰარმონიზაციის თვალსაზრისით გვაქვს დრო, თუმცა ეს დრო დიდი არ არის და შესაბამისად ეს ღია თანამშრომლობა, გახსნილი თანამშრომლობა საფუძველია სწორედ იმისა, რომ ამ პროცესმა ძალიან უმტკივნეულად უნდა ჩაიაროს. Შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტან გომელაური სამინისტრო საფეხბურთო გუნდის წევრებს შეხვდა. გუნდმა ცოტა ხნის წინ ევროპის საფეხბურთო ბიზნეს ლიგებს გაერთიანებულ ტურნირში მიიღო მონაწილეობა, პირველი ადგილი დაიკავა და საერთაშორისო კორპორატიული თასის მფლობელი გახდა. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს. უწყების ცნობით მინისტრმა გამარჯვებულ სპორტსმენებს ჩემპიონობა მიულოცა, მადლობის სიგელებითა და სამახსოვრო საჩუქრებით დააჯილდოვა.